დაიწყო უკვე როგორც დინომ შენ თქვი ხავერდოვანი სეზონი და ჩვენი ჟურნალისტები უნდა ჩავხვდეთ ახლა უჩა პერმისაშვილი და გვეტყვის როგორი ამინდია ბათუმში თუ გამართლა ის პროგნოზი რომელიც მე გამოვაცხადე და საერთოდ რა ღონისძიებებია დაგეგმილი ბათუმის ხავერდოვან სეზონზე ახლა დილამშვიდობისა უჩა დილამ მშვიდობისა მოგესალმებით ბათუმის ბულვარიდან ზაფხული დასრულდა თუმცა საზღვაო სეზონი კვლავ გრძელდება შეიძლება ითქვას ის სექტემბრის ბოლომდე გაგრძელდება თუმცა ეს ყველაფერი ბუნებრივია დამოკიდებულია ამინდზე ჩვენ საკმაოდ თვილი და მზიანი ამინდი დაგხვდა სწორედ ამიტომ დღის განმავლობაში აჭარის სანაპირო ზოლზე სტუმრების რაოდენობა კვლავ აქტიურად შეიმჩნევა ოფიციალური მონაცემებით 1.103.000-ზე მეტი ტურისტი ჩამოვიდა 7 თვის განმავლობაში აჭარაში თუმცა ეს არ არის სრული მონაცემები რადგან ბოლო თვეების მონაცემები ჯამდება და როგორც აჭარის ტურიზმისა და კურორტების დეპარტამენტში გვითხრეს, რამდენიმე დღეში გახდება ცნობილი. ხავერდოვან სეზონზე ბათუმი ტურისტებს ბუნებრივია კვლაველოდება და ძალიან ბევრი საინტერესო ღონისძიება არის დაგეგმილი. რამდენიმე დღეში შეიძლება ითქვას, რომ ბათუმი კინომოყვარულთა თავშეყრის ადგილად იქცევა, რადგან 15 სექტემბრიდან საავტორო კინოს საერთაშორისო ფესტივალი დაიწყება, რომელიც ზუსტად ერთი კვირის განმავლობაში გაგრძელდება. უკვე მომდევნო თვიდან კი ევროპის მოედანზე სოფლის ტურიზმის ფესტივალი ვალი სახელწოდებით განდაგანა აიღებს სტარტს, სადაც თავმოყრილი იქნება სხვადასხვა მხარეებისა და სოფლებისთვის დამახასიათებელი კულტურა, ფოლკლორი და სხვადასხვა ტრადიციები, როგორც ღონისძიების ორგანიზატორები ამბობენ, თქვენ სხვადასხვა როლის მორგება მოგიწევთ და შესაძლებელია თქვენ იყოთ ამ ფესტივალში მომღერალიც, მოცეკვავეც, ფოტოგრაფიც, ასევე კულინარიც და დეგუსტატორიც. მოკლედ, საკმაოდ საინტერესო ღონისძიებები არის დაგეგმილი ხავერდოვან სეზონზე ბათუმში, ასე რომ თუ თქვენ ჯერ კიდევ არ დაგიგეგმავთ საკუთარი შვებულება თუ სად და როგორ გაატაროთ, მე აუცილებლად გირჩევდით რომ ჩამოხვიდეთ ბათუმში და თქვენი დღეები საკმაოდ საინტერესოდ დაგეგმოთ. და ბოლოს მე ჩართვის ბოლოს აუცილებლად უნდა გითხრათ მაშველების თავდადების შესახებაც, მათ მხოლოდ აჭარის საზღვაო ზოლზე ბოლო თვეების მონაცემებით 95 ადამიანის გადარჩენა შეძლეს. ჩვენ სწორედ ამ თემის დავინტერესდით და ამიტომ ჩამოვედით ბათუმში, თქვენთვის ძალიან ბევრი საინტერესო ამბავი შევაგროვეთ და სწორედ ამ ყველაფერს სიუჟეტში უკვე ნახავთ იმედის დღეში. უჩა, ძალიან დიდი მადლობა და ცოტა მშურ შენი რომ მანხარ ახლა. მე ძალიან მშურს. მთელია მშურს. მთელი კვირა როცა თბილისში წვიმდა და ნოემბრის ამინდი იყო, იქიდან ხალხი ფოტოებს დებდა მოლივლივე ზღვის. ხო, დაგვიდეთ, ცოტა. და ერთ დავამატებ, უჩა, მაუწყროვად ისაუბრა იმ რაოდენობაზე, რომელიც ბათუმში მყოფებს და ჩამსვლელებს ელოდებათ და ერთ ვიტყვი რომ სექტემბერში შავ ზღვაში გამოდიან მედუზები და არის შავი ზღვა რაღაც ერთგვარ წვნიან სემს გავსება მედუზებისას და ძალიან მოუწოდებ ყველას რომ გასტრონომიული შეტანება. კი, კი. და მოუწოდებ ყველას რომ თავი დაანებონ მედუზებს, მედუზები ასუფთავებენ ზღვას და ანუ მათი თამაში და ნაპირზე გამორიყვა კლავს ამ ცხოველებს და ეს არის აუცილებელი იმ ეკოსისტემის ნაწილი, რომელიც ჩვენ გვაქვს საქართველოს შავ ზღვაში. ასე რომ დავინდოთ მედუზები თუ შეიძლება ესეც იცოდეთ.